სტუდენტური პროტესტი და მისი გამოხატვის ფორმები თანამედროვე საქართველოში. ამ თემაზე სტუდენტური მოძრაობა ლაბორატორია 1918-ის წევრი დავით ლაღიძე ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრაზე ისაუბრეს სიტყვის გამოხატვის თავისუფლებაზე, პროტესტის ფორმებსა და ახალგაზრდების აქტიურობაზე. სტუდენტური მოძრაობა ერთი წლის წინ დაფუძნდა და სტუდენტებმა დღემდე არაერთი უკანონო და უსამართლო ფაქტი გააპროტესტეს. ლაბორატორია 1918-მა გააპროტესტა ისეთი აქციები, როგორც იყო მაგალითად 26 მაისის დარბევა ხელისუფლების მიერ პოზიციის შრომის კოდექსი, მაგალითად გააპროტესტა შრომის კოდექსი, ასევე პოლიციის მკვლელობა ხაშურის პოზიციაში. ჩემი აზრით, დღევანდელ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის შეხვედრები, განსაკუთრებით მოსწავლეებისთვის, რადგან მომავალი თაობა ამ ქვეყნის და უნდა ჩამოუყალიბდეთ ეს კულტურა, გამოხატონ აზრი საკუთარი და დააფიქსირონ ის, რაც არ მოსწონთ.